დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის მეორე ნაწილით. მეორე ნაწილს სტუმრობს უმაღლესი საბჭოს წევრი, კოალიცია ქართული ოცნებიდან ბატონ გიორგი მასალკინი. ბატონ გიორგი, მოგესალმებით, მადლობა რომ იღებთ ჩვენს გადაცემაში მონაწილეობას. ბუნებრივია ვსაუბრობთ ისევ ბატონის ბულვარის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისით, როგორც თქვენი პერსონალური მოსაზრებები და შეფასებები, ასევე როგორც დეპუტატის მართველი გუნდის წევრის. რასთან გვაქვს საქმე? როგორია თქვენი ანალიზი ამ შემთხვევაში? ეს არის პროტესტი საზოგადოების, რომელსაც არ აქვს პოლიტიკური ორგანიზების ნიშნები. პირიქით დავინახეთ, როდესაც პოლიტიკური ელემენტები შევიდა, ჩვენ ვნახეთ ტელეეკრანებიდან, რომ საზოგადოების იმ ნაწილის მხრიდან, რომელიც სამუშაოებს აპროტესტებს, მათი მხრიდან უარყოფა მოხდა იმ ადამიანების, ვინც პოლიტიკური ელემენტები შეიტანა ამ პროტესტში. რასთან გვაქვს საქმე? რას ფიქრობს ხელისუფლება ამ პროტესტთან მიმართებით? ეს არის განაწყენებული მოქალაქეების თუ მოქალაქეების სამართლიანი აღშფოთება მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, როგორც შეაფასა გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარმა? ხო, თავიდანვე მინდა განმაცხადო, რომ მე ბუნებრივი არ ვარ გარეშე მაყურებელი, ასე ვთქვათ, რაღაც განკვეთებული ექსპერტი. მე ვარ ხელისუფლების წევრი და ყველა იმ დადებით და უარყოფით, რაც ხდება ჩვენს რეგიონში, მათ შორის ბულვართან მიმართებაში, მე ამ პასუხისგებას ვიზიარებ და შეიძლება პოლიტიკური ფასიც კი გადავიხადო ამის გამო. მაგრამ ბუნებრივი ეს არნიშნავს, რომ ყველაფერი, რაც ბულვარის ირგვლივ ხდება, მე ვიზიარებ. ჩემი პოზიცია, რომელიც შევაჯერებ ბუნებრივია ჩემ მეგობრებთან და ექსპერტებთან, რომელიც ასე თქვა ჩემ მეგობრების გარემოცვაში შედის, მე ეს ჩემი მოსაზრება გამოვხატე ოფიციალურად საჯარო სივრცეში, რასაც ფეისბუქი ქვია, ეს პოსტი დავწერე და ძალიან ბევრმა ადამიანმა წაიკითხა და ძალიან ბევრმა მოიწონა და ბუნებრივი ამ ასე თქვა ჩემს მოსაზრებას დაუბრუნდები. მოწონებაში რას გულისხმობს? მოწონებაში რას გულისხმობთ? აი განმარტოთ. ეს და ლაიქებს არა, რა თქმა უნდა. ხო, იყო იქ მე ჩამოთვალე რა არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ ამ ძალიან რთული, კომპლექსური პრობლემიდან გამოვიდეთ, რომელიც შევქმენით ყველამ ერთად. დავა კონკრეტულად, რა იყო გასაკეთებელი თუ რა არის ახლა გასაკეთებელი? ხო, დავიწყოთ იმით, რომ ჩემი აზრით, ჩემი აზრით შეფასება არის წარსულ დროზეც თუ აწმყოზე საუბარი? ორივეს და რატომ? ჩემი აზრით მოწოდება რომ დაგვიბრუნდეთ ძველი ბულვარი არის მხოლოდ ემოციური განცხადება და საერთოდ რაციონალური პოლიტიკის არ ქონა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემაა ქვეყანაში, ჩემი აზრით. ვერ ამას ვაფასებთ ემოციურად და აფექტურად. ძველი ბულვარი არ დაბრუნდება. იმიტომ რომ ძველი ბულვარი უკვე არ არსებობს. ვინც ბულვარში დადის და მე ხშირად დავდივარ ბულვარში, ის ნახავს რომ არის უსახური მაღაზიები აშენებული უნებართოდ იმ პირველ ზღვისპირა ზოლზე, ეს აშენდა წინა ხელისუფლების დროს. არის ეგრეთ წოდებული ტექნოლოგიური უნივერსიტეტი და ის ადგილი, სადაც ის აშენდა, ისიც დაიკარგა ბულვარისათვის, ესე წინა ხელისუფლების დროს აშენდა. არის აუზი, რომელმაც ძალიან დიდი ადგილი წაიღო, შერატონის აუზი. და არის ნიჟარა, რომელსაც დახურა საერთოდ ხედი, ზღვის ხედი, ლენინის ქუჩიდან რო გახედავდი, ხედავდი ზღვას. დღეს ხედავ ამ უსახურ უფუნქციო ნიჟარას. ამიტომ ძველი ბულვარი უკვე არ არსებობს. ძალიან ცუდ მდგომარეობაშია უნივერსიტეტის. რაც არსებობს იმასთან დაკავშირებით. მე ვიქნები მომხრე, თუ დაიდება ნორმალური რეკონსტრუქციის პროექტი ბულვარის და ბულვარი მიიღებს ბულვარის სახეს. და არა რაღაც უსახური შენობების და დახურული სივრცეების რაღაც. კეთილი, რა სახეს ღებულობს ამ კონცეფციის მიხედვით თქვენი შეფასება? კარგი შეკითხვა. მე კონცეფცია არ მინახავს. ცოტნე. კონცეფცია არ არსებობს და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რამაც შექმნა მთელი ეს აურზაური. კონცეფცია არ დადებულა. მე ორჯერ დავესარი შეხვედრა, სადაც უნდა განხილულიყო კონცეფცია, ერთ-ერთი უნივერსიტეტში, მეორე უნივერსიტეტში. მე ვნახე მხოლოდ კლიპი, მე ვნახე ანიმაცია. იქ იყო გადაჯაჭვული ეკონომიკური საკითხები, საკუთრების საკითხები, ვიზუალური საკითხები, ესთეტიკური საკითხები. ანუ კონცეფცია როგორც ასეთი არ დადებულა. მოდი დავარქვათ ამ გადაცემაში ვიდეო კონცეფცია, რადგან კლიპი ვიდეო კონცეფცია არ იყო. ეს იყო ძალიან უპასუხისმგებლო ქმედება, რაც განახორციელა ჩვენი დიალოგისთვის. დავარქვათ ვიდეო კონცეფცია. რა დაინახეთ ვიდეო კონცეფციაში და თქვენი შეფასებით ეს ვიდეო კონცეფციაში ასახული ჯერ არსული, ესე ვთქვათ,
მდგომარეობა, რაც იქნებოდა იქ ხეების განლაგებაზე, რეკრეაციულ საკითხთან დაკავშირებით თუ კომერციული სამწარმეო ობიექტების განლაგებასთან დაკავშირებით, შეფასება როგორია თქვენი და მეგობრები ახსენეთ, რომლებიც შესაძლებელია იყოს ხელისუფლების წევრები. მე გამიჭირდება ამ ვიდეო პროექტის განხილვა, იმიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ უნდა განვიხილოთ ახლა შავი კატა ბნელ ოთახში. არ არსებობს. თქვენგან მე პასუხი მოვისმინე, რომ მე ვნახე მხოლოდ ვიდეო. ვიდეო, ამ ვიდეოზე, რაც ვნახე ვიდეოზე, მე მომეწონა, იმიტომ სიმწვანე იქნება მეტი. უსახური შენობები, როგორც გვეუბნებიან, აიღება. ის ვისულა ზოლი განთავისუფლდება მაღაზიებისაგან, საშინელი მაღაზიებისაგან და ცენტრალური ხედი გაიხსნება. დიდი სიამოვნებით. და გაკეთება, თქვათ, პირსი, ნებადართული და ყველა ესეთ ეკოლოგიურად და გეოდეზიურად გამართული და ასე შემდეგ. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რატომ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რატომ უნდა ვისაუბროთ იმაზე, რაც არ არსებობს. ეს არ იყო პრეზენტაცია. და ამაში მე ვადანაშაულებ ჩვენ თავს, ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვერ გავმართეთ ნორმალური კომუნიკაცია და ამის მცდელობა იყო და ეს მომწონს, რომ პირველად ჩვენი ბულვარში დრამატული ჩარევების ისტორიაში, რომელიც ყველა წინა ხელისუფლებამ განახორციელა, ჩვენ პირველად მოვინდომე დიალოგი მოსახლეობასთან და ეს დიალოგი სამწუხაროდ არ შედგა. დაგვიანებული ეს დიალოგი. არ შედგა დიალოგი. დაგვიანებული იყო თუ არა? ესეც დაგვიანებულიც იყო და არ იყო ნორმალურად წარმოდგენილი ის თუ რა სურს გააკეთოს ხელისუფლებას. ეს ერთი. მეორე, ნუ თქვენ იცით ცნობილი ხეივანის პრობლემა, მესამე ხე. ყველაზე მთავარი. ეს კამპანია, რომელიც Facebook-ის სოციალურ ქსელში ვითარდება, განწირულია წარმატებაზე. ძალიან მარტივია, გააკეთო სამი თითი. კარგი პიროვნებად ჩაითვლები, ბურბასას დაიცავ და მე მივესალმები ასეთ, მაგრამ მე თვითონ ასეთ აქციას არ განახორციელებ. და იცით რატომ? მე არ მიყვარს ყველაფერი, რაც ძალიან მასობრივია და აგებულია აფექტურობაზე. ჩემი აზრით, ხეივანზე უფრო მე მაინტერესებს აი ამ უსახური მაღაზიების აღება ბურბარში. რატო არ ვაკეთებ მაგათად აქციას, რომ ეს ახალი პროექტი ვითომ ითვალისწინებს ამ მაღაზიების აღებას. მოდი ამაზე გადავიტანოთ აქცენტი. ხეივანი, სხვათაშორის, იცით რომ ისტორიულად ამასთან დაკავშირებით საინციატო ჯგუფის წევრები უკაცრავად რო გაწყვეტინებთ მაღაზიებთან და შენობებთან დაკავშირებით, პრაქტიკულად თქვენ შეფასებას, რაც ეხლა გააჟღერეთ, იზიარებენ. თავური საკითხი, დომინანტი საკითხი, როგორც ახლა ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარმაც აღნიშნა და მისი თანამოაზრეები აღნიშნავენ და სწორედ ის აქცია, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რაც ეს ვთქვათ, ხო, სამს გამოხატავს, არის ხეივანთან დაკავშირებული. ჩემი აზრით ეს შეცდომა, თუმცა მივესალმები კიდევ ერთხელ, მე ვთქვი, რომ საზოგადოება შედგა, სამოქალაქო საზოგადოება შედგა და მე მივესალმები ყველა გამოვლინებას ამ ერთობისა და ქალაქის სოლიდარობას ისეთი გზნობიარე საკითხის მიმართ, როგორც ბულვარია, მაგრამ მე მგონი რესპონდენტს ეთქობა სხვა რამის თქმაუნდო და ერთადერთი მოთხოვნა, როგორ შეიძლება იყოს ხეივანის შენარჩუნება. რო აღმოჩნდეს, რომ ისტორიულად ბულვარში იყო ორი ხეივანი ადრე, როცა ბულვარი აშენდა. გასულოთ ხო შუქურაზე, რომ მთელი ამბავი ატარ, რატო აშენებენ ადმინისტრაციულ შენობას შუქურასთან. მეც მიყვებულობდი ამ, ასე ვთქვათ, აღშფოთებაში მონაწილეობ, მეც აღშფოთდი, რატო შენდება ეს უსახური ადმინისტრაციული შენობა. შემდეგ დაიდო ფოტოები, თურმე აუტენტურად, ყოველთვის იყო იქ ადმინისტრაციული შენობა, როცა შუქურა აშენდა. ამიტომ ხეივანი ბუნებრივია. გუნებრივი კი რა, მე მგონი მაინც აღდგება, იმიტომ რომ ნება ქალაქმა გამოხატა და ხელისუფლება იძულებული იქნება ამ ნებას გაყვეს. რა სახით მოხდება ეს, თქვენ სწორად აღნიშნეთ. ამას ლოგიკით ამბობთ თუ ინფორმაციით? ამას მე ვამბობ ნაწილობრივ ინფორმაციით და ნაწილობრივ ლოგიკით. მე ვიცი, ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვიცი, რა სამართლებრივი საკითხებიც იქნება, იმიტომ რომ ტენდერი ჩატარდა, ვიღაცამ გაიმარჯვა და ისიც უნდა აღინიშნოს ცოტნე. ის რაც ახლა მიმდინარეობს ბულვარში, არავითარ კავშირში ჩემი აზრით არ არის კონცეფციასთან. ეს სულ სხვა თემა. რა თემა? ფირების დაგება, კომუნიკაციების გამოცვლა, ამას მოყვა ხეივანის აგება, მაგრამ თუ ვინმე ფიქრობს, რომ აი ხეივანის განადგურებით აგები იქ ჩაიდგმება, ვთქვათ, რაღაც ქსელი, სავაჭრო ქსელი, ძალიან ცდება, იმიტომ რომ ეს ჯერ კიდევ გადაწყვეტილი არ არის. და მე ვიცი, რომ და თუ მეტი სიმწვანე იქნება ამ ხეივანის განადგურების შემდეგ, მე შეიძლება ამას მივესალმო კიდევაც. მე მესმის, რომ ძალიან არაპოპულარულ რაღაცას ვამბობ ახლა. გასაგებია. ანუ შეგვიძლია, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ხეივანი მნიშვნელოვანია, მაგრამ შეფთვის მნიშვნელოვანია ბურვარი
მეტნაკლებად განიწმინდოს აი იმ ჩარევებისაგან, რაც ინა ხელისუფლებებმა განახორციელა. და ცოტა ჩვენც მივიღეთ წილი ამ დაბინძურებაზე ბულვარის. გასაგებია, უფრო ეთიკური მიმართულებით საუბრობ თქვენ, როგორც დეპუტატი დაინტერესდით თუ არა სამართლებრივი მხარით ამ ყველაფერთან დაკავშირებით. გასაგებია, რომ თქვენ ახსენეთ ძველი ბულვარი, აღარ არის ძველი ბულვარი, თუმცა მას აქვს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი. კი ბატონო. ეს არის საკანონმდებლო რეალობა და მოცემულობა. ამ შემთხვევაში რამდენად ანგარის გასაწევია თქვენთვის მისი სტატუსი, როგორც სამართლებრივი სტატუსი, მემკვიდრეობა. გასაგებია, თქვენი განცხადება, რომ ის აღარ არის ისეთი, როგორც უნდა ყოფილიყო, თუმცა კანონი მაინც ამბობს, რომ ის არის მემკვიდრეობა, რომელიც უნდა იქნას შენარჩუნებული. მიუხედავად იმისა, რომ განხორციელდა მთელი რიგი უკანონო მშენებლობები, ყოველგვარი კანონის დაცვის გარეშე განხორციელდა მთელი რიგი ჩარევები. რაც შეეხება ჩავერიეთ ამ შემთხვევაში იქნება თუ არა კანონიერი ის, რასაც თქვენ ამბობთ. თქვენ გულისხმობთ როგორც ძეგლზე განხორციელებულ და წარმოებულ სამუშაოებს. პირდაპირ მე ესე იგი ესაკითხი არ დამიყენებია, მე საერთოდ ვთვლი, რომ ჩვენ პოლიტიკურმა გუნდმა ცოტა დავაგვიანეთ ამ საკითხის შეფასებაში. მე ვთვლი, რომ მართველი გუნდი კოალიცია უნდა შეკრებილიყო და თავისი პოზიცია გამოეხატა, მაგრამ აპირებთ ახლა თქვენ აღნიშნეთ, მაპატიეთ, რომ გაწყვეტინებთ დადებითი სცენარი განწირული ეს კამპანია, ახსენეთ წეღან, ისიც ახსენეთ, რომ ქალაქმა ამ საკითხთან დაკავშირებით დააფიქსირა თავისი პოზიცია და სავარაუდოდ დადებითად გადაწყდება, როგორც ლოგიკით ისე ინფორმაცია გაამყარეთ თქვენი ეს ნათქვამი, რადგანაც არის მაღალი საზოგადოებრივი ინტერესი და ამ წუთას თქვენ ახსენეთ კოალიცია. ხო, ფიქრობთ, ну თქვენი ესე ვთქვათ პოლიტიკური გუნდი თანამოაზრები არ გულისხმობთ მხოლოდ რესპუბლიკურ პარტიას, რომლებიც საკმაოდ თამამად საუბრობთ ყველა საკითხებზე. მინდა თქვენ დასასარგებლოთ უნდა გამოხატა თავისი პოზიცია, მეც გამოვხატე კოალიციურ რეჟიმში აპირებ თუ არა რაიმე განცხადების გაკეთებას და მიწოდებას საზოგადოებისთვის ამ საკითხზე. სიტუაცია მისათვის მოწიფდა და უახლოეს დღეებში ასეთი შეკრება ნავარაუდევია. სად და ვისი მონაწილეობა? უმაღლეს საბჭოში. ეს იქნება დეპუტაცია, ხო? მხოლოდ დეპუტაცია გამოხატავს თავის აზრს. იქნება მასთან უმცირესობა, მოდი ამ ტერმინს არ ვიყენებთ მაინც, რადგან არ არსებობს სამართლებრივი. რაიც გეტყვით ახლა პირდაპირ. ოპოზიცია იქნება თუ არა? მე ცოტა მობიერად ვარ განწყობილი შეიძლება ჩემი კოლეგების მიმართ ოპოზიციიდან. მაგრამ არის საკითხები, სადაც აი პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ არავითარი უფლება დღეს ისაუბროს ბულვარის თემაზე ნაციონალურ მოძრაობას არ გააჩნია. რო ყველა ის ჩარევა, ყველაზე ცუდი ჩარევა, დრამატული ჩარევა ბულვარში განახორციელა წინა ხელისუფლებამ. რას გულისხმობთ? აი ოფიცერთა სახლის ყოფილ ტერიტორიაზე. დაწყებული იმით. დაწყებული ამ მაღაზიების ჩასმით, ამ ნიჟარის გაკეთებით, უსახური რაღაც შენობების კიდევ იქ განლაგებით. ეს ყველაფერი გაკეთდა ნებართვების გარეშე და მაშინ ნაცნობმოძრობა ხმა არ ამოუღია. ამიტომ მე მჯერა მათი ნაწილი მათი გულწრფელობისა, მაგრამ მაგპატია და ვერ მივიღებ მათ პრეტენზიებს, რომ დღეს ხელისუფლება ზღუპავს ბულვარს. ჯერდი არაფერი გადაწყვეტილი არ არის. დიალოგის წელობები იყო, ეს დიალოგი ვერ შედგა, იმიტომ რომ კომუნიკაციაში ძალიან გვიჭირს. მე არაერთხელ აღმინიშნავს ყველა ტრიბუნაზე. საზოგადოებას გვიჭირს ზოგადად კომუნიკაცია, ხელისუფლებას გვიჭირს კომუნიკაცია და პიარი. ამ შემთხვევაში სააკაშვილი იყო გენია პიარის. აბსოლუტური გენია იყო პიარის და მისი გუნდიც აბსოლუტური გენია პიარის. ვაღიარებ ამას. ჩვენ ამაში მოვიკოჭრებთ. ამიტომ ეს დიალოგი არ შედგა. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მოუწოდებ ამ ორგანიზაციას წინა რესპონდენტთან რამდენად გრადი და კონსოლიდირებულია ის სანიციატივო ჯგუფი, რომელიც შეიქმნა, იმიტომ რომ მოლაპარაკებაზე ერთი მხრივ არის ხელისუფლება, მეორე მხრივ სანიციატივო ჯგუფი. და თქვენ იცით ხელისუფლების შესთავაზება კომისიაში, რომელიც არსებობს, უმრავლესობით შემოვიდეს სანიციატივო ჯგუფი და ერთად იმუშავონ კონცეფციაზე, რომელიც მაისში უნდა დაიდოს. თუ ესენ ამათ არ მოეწონება, თქვა უმრავლესობას, ბუნებრივი კონცეფცია არ იქნება მიღებული, არ იქნება სახე შეცვლილი. ლოგიკა ამაში არის, მაგრამ მე რომ მკითხო, მე ასეთი დიალოგის არ მჯერა. რას ნიშნავს არის? იმიტომ,
რომ ეს საინიციატივო ჯგუფი არ არის სისტემური, ეს სოციოლოგიური ენერგოვი, ხმარო აგრეგატული მდგომარეობა. იქ მაგალითად ხუთი კაცი მივა შეკვადრაზე, ვიღაც ხუთი დარჩება უკმაყოფილო. ან რატო უნდა ენდოს ჯგუფის რაღაც ნაწილმა ჯგუფის მეორე ნაწილს? იქო ასე ვთქვათ, ეს არ არის რაღაც ჩამოყალიბებული ერთობა, ეს არის სპონტანური გაერთიანება, ემოციური, გულწრფელი, ძალიან გრძნობიარე. სტიქიური. ეს დავახლოთ. თუმცა ეს მოლაპარაკებას ხელს არ უშლის. აბსოლუტურად არ უშლის ხელს და ამ ფორმაზე უარი არ უნდა უთხრა. არ უნდა თქვა საინიციატივო ჯგუფმა. იმიტომ რომ ამ ფორმას მაინც ექნება გარკვეული შედეგი. ინფორმაციის მიღების თუნდაც თვალსაზრისით. მაგრამ მე რომ მკითხოთ, მე როგორ გავაკეთებდი ამ პროექტს? მე ჩემთვის ყურებს არ უკითხავს, რას აპირებენ დურბანში გაკეთებს. თუ კომისია ჩამოყალიბდა. ხო. და უმრავლესობა ესე ვთქვათ, კომისიის კვოტებში იქნება იმ ადამიანების, რომლებიც საპროტესტო, ესე ვთქვათ, გამოსვლებში არიან ჩართულები და ორგანიზებას უწევენ ამ ყველაფერს. თუ ეს ადამიანები მიიღებენ გარკვეული ტიპის გადაწყვეტილებებს, ექნება თუ არა მათ, ესე ვთქვათ, ლეგიტიმაცია? შესაძლებელია. არა, ლეგიტიმაცია არ მინდა. მოდი ვთქვათ, დავარქოთ, გარანტია ექნება თუ არა მათ იმისი, რომ სახეცვლილება მოხდება, ესე ვთქვათ, კონკრეტული გადაწყვეტილებების ან მიზნების. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასეთ დროს, როგორ წესი. მესმის, მე თულ არ ვახსენე სიტყვა ლეგიტიმაცია, იმიტომ რომ როცა იქნება რაღაც ასეთი, თქვათ, 12 კაციანი ჯგუფი შევა კომისიაში სიტყვაზე, ხო? იქ ძალიან ლეგიტიმური საკითხები დგება. როგორ უნდა გადაწყდეს, კენჭისყრით, კენჭისყრა ჭირდება რაღაც რეგლამენტიან წესდება, ხო? რაღაც ფორმა. ხო, რამდენად ვინ იქნება ეს 12-ნი? ეს იქნებიან უბრალოდ გუცმელი მოქალაქენი თუ ეს იქნებიან სპეციალისტები, ხელოვნებაცოდნეები, დენდროლოგები, ლანდშაფტური დიზაინის წარმომადგენლები, გესმით? ძალიან ბევრი საკითხი დგება და ჩვენ ყულა უნდა ავიტკინოთ უტკივარი თავი. ამიტომ მე მაქვს სხვა შესთავაზება. და ეს შესთავაზება მე გამოვხატე სოციალურ ქსელში. ჩვენს ტელემაყურებელს უთხრათ ამის შესახებ. უთხრათ. საერთოდ თავიდანვე იყო დაშვებული შეცდომა. არ უნდა წასულიყავით მოლაპარაკებაზე ერთ კომპანიასთან. ჩვენ უნდა გამოგვეცხადებინა კონკურსი ამის გამოცდილება. ამის გამოცდილება ჩვენ გვაქვს ძეგლებთან მიმართებაში. კონკურსი გამოცხადებული იყო. ამ კონკურსში მიიღო მონაწილეობა მათ შორის ბათუმელებსაც, რომელსაც ძალიან გზნობიარე დამოკიდებულება აქვს ბულვართან და ამას, ნუ რა უნდა ქნა, არის ასეთი დამოკიდებულება, ყველამ გავატარეთ იქ დელი ცხოვრება, ხო? გაკეთეს მაკეტები, გაკეთეს ესკიზები, ეს ყველაფერი დაიდოს რაღაც ანგარში, მივალთ, ვნახავთ, შევაფასებთ და გამოცხადება გამარჯვებული. თუ ამ პროექტში მიიღეს მონაწილეობას ბევრი ადამიანი, მაშინ პროტესტის გნობაც არ გაუჩნდება ბათუმელებს და ბათუმელებს უნდა აუხსნათ, რომ ის ბულვარი, რომელიც ჩვენ გვახსოვდა, სადაც პაემნებზე დავდიოდით და სადაც ბავშვობა გავატარეთ, უკვე არ არსებობს, სამწუხაროდ არ არსებობს. თუ კარს გააკეთებენ, გააკეთონ. თუ აპირებენ უფრო უარესის გაკეთებას, ამის უფლებას უკვე ქალაქი არ მისცემს, ეს უკვე ყველასთვის გასაგებია. მაგრამ კარგის გაკეთება შეიძლება. ის მომა კიდევ შეკითხვა, რამდენად დროული იყო, ხო? თქვა. ამ კომპანიასთან დაკავშირებით ხო არ გაქვთ რაიმე ინფორმაცია თქვენ? საკეთი იმაშია, რომ მე პირადად არ მაქვს. მე ვიცი სხვა, რომ ლანდშაფტურ დიზაინში, თქვა, ჩვენ ასე ვთქვა, ძალიან დიდი გამოცდილება საქართველოს არ გვაქვს, მაგრამ ამავე დროს გვაქვს მარტო ჩვენ განათლების სამინისტრომ ორი პიროვნება შესანიშნავი გაუშვა სასწავლებლად ლანდშაფტურ დიზაინზე გერმანიაში, თუ არ ვცდები. არის ასეთი ადამიანები, არიან თბილისში სპეციალისტები, არიან ბათუმში სპეციალისტები. მათი მოწვევა შეიძლება და მოდით ერთად გამიხილოთ რამდენიმე პროექტი. რატო უნდა ვენდო რომელიღაც კონკრეტულ კომპანიას, რომლის ბექგრაუნდი მე პირადად არ ვიცი და მე თუ არ ვიცი უბრალო მოქალაქეს, საიდან ექნება ეს ინფორმაცია? და კიდევ ერთი, მე აქ მიწერია, რომ ჩვენს საზოგადოებას აქვს ლეგიტიმური უნდობლობა ყველა ჩარევასთან, რომელიც ხელისუფლება ახორციელებს ბულვარის მიმართ, რომ ყველა ხელისუფლებამ დააშავა აბსოლუტურად. გესმით? ამიტომ მოქალაქეებს აქვთ ეს ემოციური უნდობლობა მორიგ ჩარევაზე. ამიტომ ეს უნდა ყოფილიყო თელი კამპანია, უნდა გაგვეხორციელებია, უნდა სარეკლამო მასალები უნდა დაბეჭდილიყო, უნდა მისულიყავით უნივერსიტეტში, უნდა მისულიყავით არქიტექტურ და კავშირში. რატომ არ გაკეთდა? იმიტომ რომ არ გვიბარგა კომუნიკაცია და პიარი. რას? ო, ეს არის ჩვენი დანაშაული ხელისუფლების, რომელიც ახლა უნდა გამოვასწოროთ. და ამ გამოცდორების შესაძლებლობა არსებობს, არსებობს ამისი ნება, რაც მიხარია. ვალდებულება, საარჩევნო წესი. და ვალდებულება, იმიტომ
საარჩევნო წელი მოდის, ყველაფერსო თავი დავანებოთ. Და ეს ისეთი თემაა, რომ არა საარჩევნო წელსაც არის, ამის ვალდებულება ბუნებრივია, მაგრამ ყოველთვის არის ეს ხლა. უბრალოდ ბათუმი რაც არის, ეს არის ბათუმი არის ბულვარი და ბულვარი არის ბათუმი. ისიც უნდა გვახსოვდეს, ზოდე, რომ არსებობს სტანდარტი ბულვარი. როგორც უნდა იყოს ბულვარი, კაციშვილმა არ იცის. ბარსელონაში სულ სხვა ტიპის ბულვარია. ვთქვათ, საპრაგეთში, პარიზში, ელისეს მინდვრების სულ სხვა ტიპის გასაგებია. ამიტომ სტანდარტი რაც არსებობს, გვინდა ისეთი როგორიც არის. აქ არის ეს შეფასება. არა, მე არ მინდა როგორიც არის. მე არ ვსაუბრობ შენობებს არ გულისხმობ ამ შემთხვევაში. მე ვამბობ საზოგადოების ნაწილის პროცესს. ეს ცნობილი, ეს არქიტექტონიკა, ბულვარის უნდა შენარჩუნდეს, ბუნებრივია. ეს შეჩვეული, რაზეც მაგთვალი, მინდა რომ მაქსიმალურად დარჩეს, მაგრამ პირსი აშენდა უნებართოთ, მაღაზიები დაედგა უნებართოთ, ხედი დაიხურა უნებართოთ, ცათამჯენი აშენდა უნებართოთ და თუ ამის გამოსწორება, ცათამჯეს ვერ დავანგრევთ ბუნებრივ, მაგრამ თუ მეტი სიმწვანე იქნება და არ იქნება რესტორნებით სავსე და კაფეებით ეს ბულვარი, მაშინ მე ვრაფესულს ვერ ვხედავ თვითონ რეკონსტრუქციის იდეაში. გასაგებია. უნდა წავიდეთ უკვე კონკრეტულ შედეგებზე. რა შედეგები შეიძლება გამოიღოს საზოგადოების პროტესტმა და ხელისუფლების რანაბიჯები იქნება ამასთან მიმართებაში ჩვენ მოლაპარაკება ვახსენეთ, თქვენ გარკვეული პროგნოზიც გააკეთეთ, კიდე ერთხელ ვამბობ, რაც თქვენს ხელთ არსებული ინფორმაციით და თქვენი ლოგიკით იყო გამყარებული, მაგრამ მაინც შედეგი საით მიდის. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი როგორც ხელისუფლების წევრის პასუხი ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენი მაყურებლისათვის. კი ბატონო, მოდით ასე ვთქვათ, რომ უკვე მასშტაბმა ამ პროტესტისა მიიღო ისეთი ფორმა და უკვე ორგანიზებული ფორმა. სოციალური ქსელის მნიშვნელობა ძალიან დიდია. ეს უკვე მთელი ფეისბუქი საფსეა ამ სამი თითით, ხო? სამი დაგვიბრუნდეთ სამი ხევანი. ეს პროტესტი უკვე არ შეჩერდება, ეს მიიღებს უფრო და უფრო დიდ მასშტაბს და ბუნებრივ ხელისუფლება უნდა იყოს უგუნური, რომ გარკვეულად არ გაითვალისწინოს მოსახლეობის ეს ნება და ეს სურვილი იხილოს. ჰქონდათ მთავრობის თავმჯდომარესთან ამ საკითხზე საუბარი? მე პირადად ამქონია. აი ვიცი, არ ვიცი, თქვა, არ თქვა, მოდით ასე ვიტყვი მაინც გუსფელად. როცა მე მეკითხებიან, მე მზად ვარ ვითანაშრომოდა ჩემი აზრი გამოთქვა. როცა ჩემს გარეშე ხდება და ვიღაც იღებს თავის თავზე პასუხისმგებლობას, კეთილი იდებოს და ბოლომდე აიღოს პასუხისმგებლობა თავის თავს. თუმცა აქ არის პოლიტიკური გუნდი, პოლიტიკური სოლიდარობა. საქმეც იმაშია, რომ პოლიტიკური გუნდი თუ არის, პოლიტიკური გუნდში უნდა ხდებოდეს გუნდური განხილვა ასეთი დიდი თემებისა. ამას ადგილი არ ქონია. ეს ისევ ჩვენი ბრალია, მათ შორის ჩემი ბრალიც, რომ მე თავის დროზე მე და ჩემმა მეგობრებმა არ დავაყენებ მთელი სიმძაფრით, რომ რას ვაკეთებთ. გასაგებია, როცა გეკითხებიან პასუხოთ, მაგრამ თქვენ რატო არ სვამთ კითხვებს? მოდი, ეს ასეთ კითხვას დაგესწრო. კითხვებს მე ვსვამ, ჯერ ერთი, როცა მე ვდებ პოზიციას, ორბედია პოზიციას სოციალურ ქსელში და ვამბობ, უნდა გაკეთდეს. აი, თუ ორი წუთი გვაქვს. კი ბატონო. მე ვამბობ, რა შეიძლება, როგორ შეიძლება გამოსწორდეს სიტუაცია. მე ვამბობ, რომ პირველი, უნდა შეიქმნას უკვე, უნდა შედგეს კონკურსი, გამოცხადდეს. მეორე, წარმოდგენილი პროექტები და ესკიზები უნდა გამოიფინონ საჯაროდ. მესამე, აუცილებელი პირობა, უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთს საკუთრების საკითხი, რაც ბულვარის თემას ახლავს, და ესთეტიკური საკითხი, იმიტომ რომ ეს ორი თემა არ უნდა აგვერილოს ერთმანეთში. იქ ძალიან დიდი საკუთრებრივი პრობლემატიკაა. ქალაქის და ხელისუფლების მართლობას გულისხმობთ? არა, არა, მე გულისხმობ, იქ არიან მესაკუთრეები. მათვე პასუხი უნდა გავცეთ, რას უპირებთ. მეოთხე, უნდა დამზადდეს ყველანაირი ინფორმაციული მასალა და რას თავარია, ეს კომისია არ უნდა იყოს იმ სახით, რომელიცაც არსებობს. აქ უნდა ჩართოთ. აქ მე ჩამოთვლილი მაქვს დაყვით 20 პროფესია, რომელიც უნდა ჩართული იყოს ამ. აღნიშნეთ თქვენ ამაზე. კანონი და დრო თუ იძლევა ამის საშუალებას დღეს მოცემულ სიტუაციაში? ბუნებრივია. ეს ხო ახლა როგორ გითხრათ, კონცეფცია უნდა დაიდოს თქვათ მაისში. გარდაიდება მაისში, დაიდება სექტემბერში. რას ვკარგავთ? ან საერთოდ არ დაიდება კონცეფცია. ყველაფერი დამოკიდებულია საბოლოოდ პოლიტიკურ ნებაზე. პოლიტიკური ნება იქნება, ყველაფერი იქნება კარგად. ამ პოლიტიკური, ნუ როგორ გითხრათ, აი ჩვენი არასტორი კომუნიკაციით, არასტორი პიარ კამპანიით ჩვენ თვითონ ჩავიყენეთ ჩვენი თავი ასეთ მდგომარეობაში, როდესაც უკვე აფხედა საპროტესტო ტალღა მივიღეთ, ახლა უნდა გამოვიდეთ ამ პრობლემიდან. ამ პრობლემის ძიებით მე ვადასტურებ, რომ ხელისუფლება არის ძალიან როგორ უნდა გამოხვიდეთ? ძალიან აქტიურად დაკავებული. როგორ უნდა გამოხვიდეთ?
უნდა გამოვიდეთ ამ პრობლემიდან. ეხა აღნიშნეთ თქვენ, როგორ უნდა გამოხვიდეთ? დათმობით. თუ უნდა გამოვიდეთ ისე, რომ მოსახლეობას დავაჯეროთ, რომ ის, რისი გაკეთებაც სურს ხელისუფლებას ბულვართან მიმართებაში, არის ბულვარისთვის და ქალაქისთვის კარგი. თუ დავაჯერეთ, და ამისათვის საჭიროა, კიდევ ერთხელ ვამბობ, არა იმ კომისიაში საინტერესო ჯგუფის წევრების შეხმანა, თუმცა ამასაც აქვს მეთქი თავისი ლოგიკა. არა მეთქი, დევალთხოვ, ფართომასშტაბიანი კონკურსის გამოცხადება, სადაც ყველა მიიღეს მონაწილეობას, იქნება, რა ვიცი, გამოკითხვა სოციალური, ეს არ არის უბრალო რაღაც ერთის შენობის პრობლემა, ხო, ეს თელ ქალაქს მოიცავს. ხოლო ასე შეიძლება ამ პრობლემიდან გამოსვლა, მაქსიმალურად ჩართვა საზოგადოების და მაქსიმალურად ჩათვა სპეციალისტების, ისტორიკოსების, ხელოვნებაცოდნეების, დენდროლოგების, დიზაინერების, ეკონომისტების, გეოდეზისტების, ყველა უნდა მიიღოს გასაგებობა. ჩემი აზრით ეს არის ერთადერთი გზა პრობლემის დადებითად. გადავაცილეთ დროს და ბოლოს მაინც უნდა გითხოთ. გიორგი მასალკინი როგორ მიიჩნევს? შენარჩუნდეს თუ არა მესამე ხეივანი? აი მომკალი და მაინც ჩემთვის ეს არ არის დავარი. მე რა იცით, მე არ მინდა რომ ამ საინიციატივო ჯგუფმა გადაიტანოს მთელი ყურადღება მესამე ხეივანზე და ეს დანარჩენი საკითხები დარჩეს უყურადღებოდ. მესამე ხეივანი იყოს ეს, კი ბატონო, მეც გავაკეთებ სამთიც, მეც მივიღებ მონაწილეობა, აღდგეს, ну რას უშლის ხელს მაგალითად მესამე ხეივანის არსებობა? მე მომხრება რომ აღდგეს, კი ბატონო, მაგრამ ამით არ დაკმაყოფილ, ეს არ უნდა იყოს ერთადერთი მოთხოვნა. მე რა ვთქვა, კი ბატონო, თქვენ ფილები დააგეთ, გაიყვანეთ, ისე ვის ხეივანი აღდგა, მაგრამ მოდით ვიფიქროთ ბულვარის განვითარებაზე. ბულვარის განვითარებაზე და განწმენდაზე ბულვარის იმ ჩარევებისაგან, რომელიც განხორციელდა მაქსიმალურად წინა ხელისუფლების პერიოდში. ცოტა დავამსგავსოთ ბულვარი, თლა ისეთ ბულვარს ვერ დავამსგავსოთ, რომელიც ჩვენ ბავშვობიდან გვახსოვს. არ ვერ დაბრუნდები წარსულში, მაგრამ რომ ისუნთქოს ბულვარმა, რომ ხედი მქონდეს და არ იყოს იქაც სავაჭრო ობიექტებით საფს. გასაგებია. მადლობა, უნდა გადაგიხადოთ, რომ ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან გამიხადა, რომ მომიწვიეთ და ჩემი აზრით საჯაროდ გამოვთქვით. ეთილი, მადლობა, წარმატებებს გისურვებ. მაყურებელს ვეტყვი, რომ გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი გახლდათ გიორგი მასალკინი, აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრი, კოალიცია ქართული ოცნებიდან დღეს საუბრობდით ბულვარის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებზე. ასეთი გახლდათ დღევანდელი პირისპირი. მადლობა, მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის.